მოგესალმებით მეგობრებო. ეს არის დედაჩემის პლეილისტი, ბატონი შაშიტაიშვილის სიმღერა და დავსწრეთ. თურქები ყავდა მდგურები და ბავშვს უმღეროდა ხოლმე მელინ ბაბამ ბითანეს. ეს არის შენ გენაცვალოს მამა. მამაიო, ხო. გახსოვს? რა მაგრამ ეს ხომ კალი გახსოვს? თითებს მოიშორება. რატო? გორელები არიან და გიტყდება. მე მგონი დაკეტილია აეროპორტი. ავა ვარჩნათო. დედა გაზამე? გაზამე? არა. 50. არა და ეს არ იყოს რა. ჩემი ლამაზი ნათო კავსაძე. 2000 წლიანი. ხელი დავიქნიეთ, გამომხედეთ და ხელი დავიქნიეთ. მე რა მეგობრებო, ჩვენი გეითი არის 100 ა. ხო, 0.25 ერთიანი. 101. შენს რო გავყოთ არა. მეგობრებო, ახლა გავდივართ. საბოლოოდ. მე როგორც ფრენის მოშის ძალიან მესინი ამ ფრენისას. მაგრამ ძალიან მიხარია რომ ან არის ჩემგანიც. ესე არ თქვა. ის მონოზონი მეგონა თეთრი. როგორც არის ჩემი მასთები, როცა მოგზაურობ მოჭარბული საცვალი. ეს არის სპეციალურად ფრენისთვის. თოფაზვიაც. ეს, ცალი. ეს არის ცხვრის გასახსნელი. ჩემი ანა. ანას მასთ ანას მასთებები არის ეს. მე ეს მომენტი მოკლედ არ მიყავს. მეგობრებო, ჩამოვედის და ანუ ისეთი ამინდია, რომ არ ვიცი, არ გვინდა გადასვლა. უკან გამოვყარებ. ვერც ჩამწეს რა. აი, ჩვენ რო სათიანი ფრენის ჩვენ ახლობელი გვაქვს ეს თავი. აი ეს რა არის? აბა მიყოლე. შენ არც აპირებთ ადგილას საერთოდ. 73 დროს ხო, ხო. მეგობრებო, თუ იცნობთ, აბა ვინ გველოდება? მეგობრებო, უდიდესი ის გვაქვს გასავლელი, აი, ძალიან დიდი. გამოვიარეთ ამდენი გზა გავატაროთ და ანუ იქით არის ჩვენი ჩეკი და არასწორად მოვედით. ანუ ამდენი გამოვიარეთ. ანუ ოთხმა უნიჭიეროს მაგოგომ ვერ გავიგეს და უკან ბრუნდებით. ამჯერა? ნეტა არ გამოგიშვან უკან საქართველოში. ახლა მგონი მართლა მოვიდეთ. ანა ტაქსის წოლს ეჩათავება. ვაიმე, მივიგეხვეწები 11 ბიქლიურო. მეგობრებო, ჩვენ ტაქსში და ანუ ვერ გამოვიძახეთ და გავყავთ. როს მიშლეს? აა, ოკეი. ტელეფონი ჩამოვარდა სანას და არ ვიცი, სანამ ძირს ხდით აშკარად. ნათო 2002 ნათო. მეგობრებო, ჩვენი მრიცხველი 122,000 და ჩვენ ახლოს ვართ და 4 წუთში მივალთ. სად? მეგობრებო, ტაქსმა მოგატყუა. აა, ჩემ დაერა. ანუ ჩემი ტაქსების გამოცდილება საშინელება. ანუ ყოველთვის მეტს გვაჭრია საბოლოოდ და რაღაცა ძალიან დიდი თანხა გადავხადეთ და ჯერ მერე გამოვიცვლით ალბათ. შევიდეთ, არ ვიცი სად. მეგობრებო, ულამაზესი ხედი იშლება ჩვენი ფანჯრიდან. ახლა რა გამოვაღებთ. ძალიან მაგარია. აი მე ყველგან ისეა ნათო. აქედან შეგვიძლია ჩვენ ჩვეულებრივად ხალხს ვეკონტაქტოთ. აუ, რა ლამაზია. პირდაპირ აია სოფიაში. ხო, იყურებ. მიშვალეთ. ღმერთო მიშვალე. ტუალეტი ამოთხრილია. ანუ ამას ტურბო რეჟიმი არა აქვს. მამა ჩემი მართვანის ამე ტურბოზე ჩართვა და მერე იშლება. რადგანაც ცოტა აგვიგრინდა. ცოტა შევსქენდით. თამარი ჩუსტი გვაქვს ხალხო. ახლა გადავიცავ პიჟამოს. 300 გრამია. ამოვიღე პინუარ. ხო დროს საბუნ მოხო. როგორ რომ ჩეკავე რბილშუქზე. და არ ვიცი. გითხრათ ცოტა. სახლში. აა, შეერთებულია. მე შევაერთა წაღე. ცოტა კი მაბანჯღალავა, მაგრამ სუბუქად. პაპა, რა ვართ, პაპი? რა ვიცი, არ ამიშავს, თურქეთში, შიგ თურქეთში ვარ. მეგობრებო, ჩვენ გამოვწრეჭეთ და ეხლა გავდივართ საჭმელად. Plant-based burger. ეს მგონი არ არის თურქეთში, არც მაქვს არა ვეჯი ბურგერი და არც ის ვაფშე არც არ. ასეთი კიბეები რომ გვაქვს და ძალიან შინია ძალიან და ამერიკის არ შეყარდის. შენ როგორ ხდება გარეთ? მეგობრებო, წყალი გაჩუქა და ტკბილეული. ეს წყალს არ ვიღებთ, მე რო გითხრა უფასოა და ვეცი. რამცად მინდა რომ ესეც საფარილი ვიყო, აღარ მოვიპარავდი. ნო. მეგობრებო, ჩვენ ვიყიდეთ ისტანბულ. კარტი ძლივს. ბადი კაი. ყველა შარ გამჭირვებია გადაადგილება ისე როგორც აქ. ანუ ვერაფერს ვერ ვიგებ. თავიდან გამოიხედა. სალატიკე ვაიჯი. ეს არის სასწავლო ხალხო ლამაზი. ამას შევყვეთე plant-based ბურგერი. ეს რაღაცა მოსაყრელი, რომელიც spicy-ია და მე მეგონა რომ ხევადი სახით იქნებოდა. ეს არის honey mustard. მოვინა შევყვეთა. ოთხი ცალი. მოცარელა ჭხირი 4 ცალი და 4 ნაგეტს და სახეზე მატყობს ალბათ როგორ კმაყოფილი ვარ უბრალოდ საცავი. ნატას მოეწონა ბურგერი ხო? რაღაც ძალიან ხორცი გაქვს და ხორცის სუნია. ჩვენი უფალო მეგობარი. ძალიან მომეწონა შენაცი ამ plant burgers. არ მეცინება საერთოდ. შეგრძნებაც არა მაქვს ამარო. Wow! ჩვენ ვიყოფებით ლურჯ მეჩეთში, რომელიც აი ულამაზესია და ალბათ კადრებში თვითონ თქვენ გამოჩნდება. ყველაზე მეტად მოწონს აი ეს თოლიები, რომლებიც აი სულ დაფრინავენ და ეს განათება კიდე. აუ! ჩემი კოგა. არ მგონია. მეგობრებო, ეს არის ლურჯი მეჩეთი, სადაც შემოსვლა უფასო. მლოცველი. ჩადით. მე ესეთი ვარ. თუნდა მეჩეთური. თუნდა ეკლესიური რა იქ. რატო გაქვს მოხვეული? მათბობდა, მაგრამ გაიგე. მასხია ბატონო, მასხია. ცოტი ჩოიცი. წამოდით. ჩვენ ფეხებსაც რა პარკიდან. Cool. One thing to do, three word, four. ჩვენ ისევ მივმართეთ და კიდევ სადაც ტაქსი დავნახოთ ეს მცდელობა როგორ დასრულდება. ჩვენ როგორ გონიათ დადებითად დასრულდება? არც მე მგონია რომ კარგად წასული. მეგობრებო, ეს არის სტამბოლის მეორე დღე. ამინდი გაჩვენა. ისევ წვიმს. ისევ ცივა. ეხლა მე მივდივართ მეორე მხარეს დომბაჩეს სასახლეში და გალათას კოშკზე. მანამდე საჭმელად გავჩერდებით. მე მინდა თევზის სენდვიჩი და აქაა ძალიან ცნობილი ეგ და მინდა ეგ გავსინჯო. მეგობრებო, აი რა მაბარვა ალბათ მაგას უნდა გავფიქრდეთ. რომ ამოიქ ავტობუსი, კონფეტები მოგცეს და რაღაცები დაგვასწრეს ხელზე. მოც არის პური დაგვსპირტეს. როგორ შემოვედით თევზის სენდვიჩის გადასინჯად ყველაზე ცნობილ კაფეში და ჩვენ გამოხალთ ის გდეს და დაგვსპირტეს. ეს არის თევზის ვრები 10-დან ნატა. 10-დან 9. ანუ ძალიან მაღალია. მე ჯერ არ მივერგე. აი შოუ შემოგვიყვეთ ცოტა ხანს. და ანუ ბარიატრიული კუჭით მინდა რომ ჭამო 4 მიდია, მაგრამ მე ვიდება რომ შევუყვეთ. მიდია. რა გავაკეთე? მე გაჩვენოთ წყალი. ყველაზე მეტად ეს მოგვეწონა. ადობაჩეში. მეც გადამირახო. შენ რა საძახი? დოლემბაჩი. დოლემბაჩი. მე წავიცა. ლუკა მიყვარ ხარ და მენატრე. ისა მოდელი სად ჩავიდე? აი ეს არის რიგი, ანუ საერთოდ არ ჩასწრა ბოლოს ბოლოს გამოდიან და ეს არის შესასვლელი. ანუ ჩვენ გავიარეთ security check-ი და ეს არის ესეთი რიგი ესე ეწევა პავაროტში და მიიყვება ესე. მიიყვება კიდევ ერე კიდე იქითაც უხოს და არ ვიცი როგორ შეიძლება ღმერთო. მანამდე ჩვენ ფონად გვაქვს ძლიერესი მუსიკები. მეგობრებო, ცოტა დაგვრჩა. ამ დროს ცოტა. მეგობრებო, ძალიან დამღალავთ, ფოკუსი არ აქვს და გადავწყვიტე რა. ამასაც არ მოაძრო ყუნწი. ერთმაც რო არის მოგესალმებით დოლმაბახჩეს სასახლეში, რომელიც ძალიან ლამაზია. ჯერჯერობით ეს. ან 4 ფერად ყიდულობს რაღაც ორ ლარას და ეს ეფექტებს ადებს უკვე ფოტოებს. ხო, ანუ ეს იცივე და ეს ქარი, აი არსად არ წერია საერთოდ. კატასტროფა ხდება. რატო? მეგობრებო, აქ მოყვარდა თურქი. სად რა ნაწილზე? ხალხა სიმით წონიან, ანუ არ მეგონა თუ წონიდნენ. მოგემოვნებ სიმითაც. და გადაწყვეტა რა მსჯობია. კი. ეხლა მივდივართ მამენას მოსაძებნად, რომელიც არის 2 კილომეტრამდე მანძილზე და ვერ პოვობთ. ბასტობს. აიმე. გალათას კოშკზე რო ფეხით არ ავიდეთ, ნუ გამოვიძახეთ ტაქსი და ეხლა ეს გზა არის ტაქსის და ცოტა არ იყოს და მეშინია, იმიტომ რომ ცოტა საფრთხო გზა არ არის და მოსრიალებულია თან. სამხრივია. ალბათ სამხრივი. მეგობრებო, ჩვენ არც რაღაცა გალახოსტა. ჩვენ არც გალახოსტა. მეგობრებო, ჩვენ მოვედით ერთ კაფეში, გალათა ტაუერსის წინ. იქ არის მაგრამ არა, თქმა უნდა, გავსინჯოთ ჩიზკეიკს და ანუ ძალიან მოგეწონა ყველას, აი ძალიან ეს გებრიელი ტკბილი მე არცად არ მიჭამია და კინდერის გემო აქვს ჩემთვის. აი ძალიან ჩაიზე ხო მედანა და ვაბოდებ ისედაც ამას ჩაიზე. ახლა გაჩერებ ჩიზკეიკს. აღარ არის. ანა რატო დახურე? გოგო ეხა მიკეტას ვაჭერ. აი მე არა წერს. აი ვითომ წერს. არა წერს. გოგოები კაცთა მორევში. ანა დახატა ეგენი და ფული გამოართვი. ანა დახატა ეგენი და ფული გამოართვი. გინდა? Estetik göstermezler çünkü kira başladı hayatım. Onların da გამოცვა გამზადება და მე წავიდეთ kafeში. Sistem başladı yani. Zaten çalıştığımızda zaten ვარსის შენება არის. ხო. არ ვიცი მარტო ჩვენ დაგვემართებოდა და გორიდა. ბოდილოსიონით დავიბანეთ ხელპირი. შევედით უნიტაზი თავისით. შუქს ვარ ვარ. რო იხურებოდა მე ყველაზე კარგი იყო ხალხო ხელს იბა და შევდივარ და მალვიდეს ქონდა მოყოლი და მეთქი ანუ ამ გოგოს რა ერია საფონში ანუ ერთი რაღაც დერს ხო და გავიკეთე და არ ქავდება თეთრი ოხერი და წერია ბოდილოსიან. აი მე მიშველეთ იმედია ნამდვილად იმენა ბოდილოსიანი. ბიძები თვალებით რა შეერევა მეთქი რომ ჩანდა გარედან ყველაფერი. ჩანდა და ხელს აფარებდი. და აქედან ფანარს ვანათებდი რომ იქიდან არავის დავენახე. ესე ვიჯექი. მართლა გვერდზე ვიღაც ქერაქალი იყო შესული, ანუ მე რო შევედი ჩუქი რომ მქონდა შემხრალი, ეგონა რომ არავინ არ იყო და აუ დააძახა. ხალხო, მე ეგეთი რაღაცა მანდილოზნისგან არ გამიგია. ფრატა ფუტი გაუდიოდა ტრაკიდან. აი ჯერ ამას მოყვები, ბლოკში ჩავსავთ. აი მე ხა დავი. არ იჭერდა ტელეფონი. ჩვენ უკვე მომზადებულები ვის. ამან გამოიხედა გარედან და შემოღა. ხედავდნენ. რას ვერ ხედავდნენ? ხალხი შიგნით რას არა გოგო, მართლა ესე შევიხედო. მართლა. გოგო, შიგნით შუქს რო ანთებ, ჩვეულებრივად ჩავხარ. აი ხუმრობს არა. რას ხუმრობ? იმიტომ რომ შევამოწმა ხალხო. უნიტაზე შენც თავისით აგეხადა? ძალიან პრივილეგირებული. ანუ ეგეთი უნიტაზე მინდა ხალხო, რომელიც საერთოდ ძლივს რო შეირეცხოს. ძალიან პერო რესტორანში ვიმყოფებით, სადაც სამცალ სალათის ფოთოლში იხდიან გოგონები რამდენს? უამრავს 5000 მას წელს. ეს ხალხი ხა გველოდება რომ წავალთ, მაგრამ ჩვენ გვაქვს აქ დატოვილი, ჩვენ რა ამათ მე არ გამიჭამი. ნათო იხდის პანჩურით. აი თურქი ფოლოვერი წამოვიდა. ვინ დაგაფოლოვა? მაჰმედმა? ვაი, გაიხარეთ, აი ძალიან მაგარია, აი ძალიან მოხობით. ეს კი, ამას წამოვიღებ სასაჩუქრედ, დედა, ეს შენ. ათემუკა, ეს შენ, შეგიძლია მოწურო და ლიზა ახალ კაცს აჩუქო. ეს შენ. ეს არის სტამბოლის მე-13. ჩვენ გავუღებთ ამ სიმღერების ფონზე. მე გავემზადე, ხა ველოდები გოგოებს რომ გაემზადონ და აუ. სოფქა. ხა, ნუ ავტობუსის გაჩერებას რა. ვიდე. აი აქ. ჩვენ ვიყავით თოფქაფის სასახლეში. 2000 არის ეს. ანუ ძალიან დიდია, 70000 კვადრატულ კილომეტრზე არის გადაჭიმული, როგორც წავიკითხე და ხალხის აუარება, რაოდენობა და ვერ ვიგებთ ახლა პირველი სად წავიდეთ. მოდი აბა იქ ვნახოთ, იქ რაღაცები წერია. თუ შეიძლება, ხაზზე მემთხვიეთ. ჩვენ ვყოფებით ჰარემში, ქართულ ჯიგრულ პონში. ანუ არ არის არ გეჩვენებთ ამ გასასაღლის ნახვას, იმიტომ რომ ხალხმა მაღლა იხელეთ. ზანგი. აა და აქ ანუ ხო იცით როგორ მყავს ხელოვნება და ყველა კულტურას ახასიათებს და ყველაფერი და ყველა დებილი დეტალი ძალიან მომწონს, მაგრამ ყველაფერს სქიფავ. ეს კუჭი მეწვს 10-დან -1. ანუ ეს აუცილებელი. ეს ზამგები რატო არის? მეორეში რომ უყურებ იგივეს უკვე გული მერევა. ეს აღაზია. გავედით, იეს მეკობრებო. ასაშნელ ფერებს აჩვენებს ჩემი ტელეფონი რა არის? ანა შეხედე. ამიდან შევდიოდი და ბილეთი. ხო, გამოვედით და მოვკრუგეთ და კიდე დავადექით იმ კარიბჭეს. ესო დავინახეთ, აქედან და გავიდეთ. ანუ ვიცი შემოეორდა ფილმი. ესე წამოვედით იმ ქუჩიდან, წამოვიდეთ. პირდაპირ მოჩამოყვეთ. აი. ანუ რა, ანუ ხალხო გადავაგდათ, ვიყურები წინ მივდივართ, მაინც ქოლგას კეცავთ რომ გავიდეთ და მერე ანა წავღე გასასვლელში გადავიდა მესამეთი გაატარა და ანა მადლობა რომ არ შემი. Tamam şimdi ne kadar? ჩვენი 100 გრამი. წავედით ახლა მალინასკენ. მით უმეტეს ჩვენ ესაც შესაძლოა 2002-2003 მაგ დროს შეწყდა გაშულავები, მაგრამ მე მაინც მიშულებს. მადლობა დედას და მამას, მე რომ რო გაბიგო რა ნაშულებრივა რეაქცია არ მექნება, იმიტომ რომ რა ვიცი ისეთ კარგ ოჯახში მოხდი, ადრე თუ არ მზადია. მეც დედა მიყვარს. არ ნახავ ლოგს იცი, მაგრამ ადრე კაფეში შემოვედით და აი ამებს ჭამთ და ვიცი ნახოთ. მეგობრებო, გავგზავნებ მე პატარა ვლოგებს. ეხლა ვართ ცნობილ სანამ ცხრეში კი არა. რა ქვია ამებს? ცნობილ საბაქლავეში. და ნათომ ფილტვი დატოვა ლამის, იმიტომ რომ ბავშვ გოგო არაფერს არ იკლებს, ყველაფერს ჭამს, რაც შეიძლება რომ მიირთვას. მეგობრებო, ცოტა დეპრესიაში არიან ჩემი მეგობრები, იმიტომ რომ იმდენად ძვირი დაჯდა სტამბოლის ტრიპი, რომ ვარაუდობდით სადღაც მაგის ნახევარს. მე ყველაზე კარგ სიტუაციაში. By heart. By heart. Bye. Yes. My English is good, but better is Turkish. My Turkish. Like თეთრელზე როდის მიდიხარ ქემილ ფაში. ნიშველად ყველა ენერგიით. წავალ თეთრეულზეც წავალ, ჩემო კარგო, აუცილებლად წავალ. მე მუშაობ საჭირიანი. ორიანები? პროსტინიანი. კაი, წამოვიკიდე. ხო მეგობრებო. Thanks. We have vlog. I'm YouTuber. წავიდა. იშველად წავიდა. კიც დადგა. მეგობრებო. დეპრესია გვიტევს ყველას. რადგან აი, ცოტა ყველაფერი დამისვამდა შიგნით. ყველა საჩუქარი კი მოკათებოკა თქვენი საჩუქრები სველია. ეს რა გვჭირს თურმე მოიკაც შიგნითაც მეტო სათბობად. X109. მე დუქუსე მაქვს, ხა. 49. ვიკავოდიში, მაგრამ ახალს ვერა გარეცხილს მოგიზა. მეგობრებო, ანუ ეს შეფი სასტუმროსთან ვარ. მეგობრებო, თუ ვინმე დაიჭირავს, მე და ანა ეშრეფის სასტუმროში ვართ. გადაღება არ შეიძლება და ჩუმად რო უნდა გააჩეროს. ეხა ნახეთ როგორ აჩერებენ აქ. ჯერ კარი იღებენ და მერე ჭერდება. არა გააკეთებს. შვედითება გუხახია მოვა. ხა და მოკლედ ეხა ნახეთ დაძვრა. ამავე. მეგობრებო, ხა ვარ. მოვხდით ბაზარში. ბაზარში. ანას გვერდით რო არ გამოეხედა, ალბათ ავწდებოდით. ფასად კაც ძალიან ბევრ რაღაცას. ულამაზესია, უბრალოდ უცვირესია. იდო არაფერს არ ღირს, მაგრამ მინდა რომ მევიყიდო. მაქვს ფასად ახლა. ყველ ყველაფერს რო მივიდო და მაპატიე კარგი. ან მართლა არაფერი არ არის საერთოდ. მეგობრებო, ნატამ აირჩია ეს შავი კაბა. მომავლისთვის ეს თეთრი კაბა. მე ჩამეცვით. აი, მაგათია ეს ლუკა ესეთი გინდა რომ ჩავიცვა. არა მიპოვა თავის საოცნებო კაბა, ვითარ ხო და იმენა კაბუს გამოგრეს. ანა მიპოვა ჩვენ მოვალთ შენ ქორწილამდე აქ. აქ ჩამოვიდეთ. ოღონდ აი მამაკაცის ფორმას გვერდით ყოფილი. და შემდეგ პირველი ღამე. შემდეგ პირველი ღამისაც. ხალხო, აი ისინი ზომა. მეტრიანი აქვს წამოღებული და ზომავენ. წამოწრიალდი თვითონ რაღაცას გელაპარაკე. აი და ეს უკან ხალხი ხო არ იყურება. ანუ ესე მეტრიანი უჭირავს და ზომავენ. მეგობრებო, ძალიან მიყვარს შიდაში ჩავედი იგივე მაღაზიაში ჩაიდავლიათ თბილობი ჩემ. ძალიან კაია. სამწუს გამიცვალე ახლა ეს. მეგობრებო, ახლა უნდა ნახოთ ჩემი ლუქი. ჯერ ამას ვიცან. მეორე სამას. პატიჟოს კიდე. ჩვენი კაცები სადიან? კაიგა დავაყუდე. მეგობრებო, ეს არის ლაჰმაჯუნის ვლოგი. ხალხო, ძალიან დიდი რაღაცები მოიტანეთ რა ბუდიში. არა, ვდებ ამასთან ნაცი. არ დავაფუჭებ შეჭამ. როგორი მაგა? აუყოჩო. ხო არა. ცუდად ვარ მიხველი. და ამ დროს მძიმე მარხვა დავიცავით. პუშა და წყალზე ვიყავით. მეგობრებო, შემიძლია გაგიზიაროთ ეს, იმიტომ რომ არ ვიცოდი რომ ხო. მე ბალეტია, არ გამოგეცემია. უკვე კაცები გეიბობენ წინ კოლები. მე ქუჩი გავახვიე, ისე რომ არ ეწყებას, იმიტომ რომ ისეთი ტიპია, რომ შეკართ ყველაფერი წერთ რაც ქუჩი გავახვიე. მეგობრებო. არა, ნე, ლიმონი წამოიღე ხო დავასწავლ. რატო? კაი გოგო ლიმონს ხო უძახ. ხალხო ორი ბატი გამოგვიშვეს, რომ იქ ის ჩაგვერიცხა ფული. წამო. მე და მეტად არ უნდა გვენდათ, მეგობრებო, არა. ვაიმე. აუ ეს ისევ ის არის. სადგურის მოედანი. გადასასვლელი. გადასასვლელი შემდეგ კაიკოის ხაზზე. მოიხადე ამ ხაზს. მე და გამოვედი და თქვენ დახვეული. ცივა და წარვეტა ვიგუსროთ ხალხო. მეგობრებო, ჩვენ ვართ. დამღალა. ჩვენ ვართ ახლა აეროპორტში. ველოდებით კიდე იმას ჩვენას ძალიან ადრე მოვედით. მე წლის ბოთლის უნდა მინდოდა და ჩამომაჭრა და არ ჩამოვაგდო ნატას და სიგარების ყიდა და ჩამოაჭრა და არ მისცეს. Pegasus Airlines flight number როგორი კმაყოფილი. PC386 to Moscow Vnukovo is ready for departure. ჩემი ფავორიტი. Passengers are kindly invited to board the aircraft at gate number 501A. სახლში უნდა. ამას. გასვიდება ჩვენამდე გადავიდა. ყველანე მადლობა. წავედით გეითის სანახავად. გული მე მეც ყველაფერზე. აი ნახეთ აქ რა ბედნიერი ვარ. ცუცულად კი არა. გამოვიდა. შველეთ თქვები რა ფასონზე მაქვს როგორც მოგიწევს. ხო, ასე ლუქსემბურგის განმოტანას აპირებს და წეგან ქალი ატირეს ამ ყველაფერზე. ძალიან შემეწყობა ეს ხო? აი ეხა მოვიდე. არო. მოხდება ხო ყოველგვარ. გამოხოლი იქამდე თუ გიჭერთ ცეცხლი. აი ბოლო საბოლოო ვიქნებ და დაინახე მაყურებლებმა. აბა, ეხაც მეტყობა? მეტყობა. აი მე რა თურქულმა ტკბილეობა ისე გასკ. რატო შემოტრიალდი შენ? ფიქსი და გვერდითი ორსულობა. ხადა მეგობრებო, ყველა საყურადღებო. ერთადერთხელ ჩაეძინა. ერთადერთხელ ჩამეძინა, ეგეც უკვე რა 5-10 წუთში რო უკვე მინდა დაშვებულიყო და ანუ მიდავს ნათოს კალთაზე თავი ესა რა და ანუ ეშვება. ხა მე მივიდა და რა გავაკეთ, არ მაცდენ თქვენ მოგიყვებით. ხო და ეშვება ეს თვითფრინავი რა. და თურმე მე მგონია რომ რაღაც ტურბულენტური ზონაა და რაღაც და თურმე მეშვებით და მე მგონია რომ რაღაცა სახიფათო ის არის. გული გამისკდა წამოვხდი მეთქი ხა ნათო დავამშვიდო, ჩემი თავი დავიმშვიდო რა გავაკეთო და ანუ ამის პანიკა. სამორდე ყურთ მეც ვერ გავიგე როგორ დავასრულე და ერთ-ერთი ხელი მივახვარი. ანუ ძალიან შემეშინდა. და რო გამოვედით მეგობრებო, ვიღაც ვიცი თუნდაც და ან ამბობს ეს როგორც სამისახეა და ამან და ეს იყო იცით ვინ? ნათო 2002. ეს იყო ახლა ვართ რიგში რო შევიდეთ საქართველოში. და ეს არის ის ყოველივე აქ არ მთავრდება კიდე ჩავწერთ ვიდეოს და მან მთავრდება ეს. სანამ მივახცევთ კიდე პლუს ხო. 1 საათი. ეს ვოკი.